ვიღაცა რომ გამოდის მაგალითად და იმ პირობებში, როდესაც მოსახლეობის 95-95% სრული კონსენსუსია, სად უნდა იყოს საქართველო და სად არის საქართველოს მომავლისად. Და უცებ ჩნდება შესაძლებლობა შემთხვევით, რომ ეს შენი ადგილი და გამოიყენო და დრო მოუგო ის, წლები მოუგო და უფრო სწრაფად მიაღწიო ამ მიზანს. ვიღაცა გამოდის იდიოტი გოდიშით, ამბობს რომ ასეთი ევროპა არ უნდა. აბა იმ 95% ადამიანებს კითხოს, უნდათ ისეთი ევროპა თუ არა? აბა იმ 95% ადამიანებს კითხოს, იმათ უნდათ ასეთი არაკომპეტენტური უპასუხისმგებლო მთავრობა, უნდა? პასუხისმგებლობები პერსონალიზირებული იქნება. და გაითვალისწინე. და ყველა უნდა გაითვალისწინოს. მე ჩემ თავსაც ვეუბნები ამას. სარდელიც პერსონალიზირებული იქნება. და მაგალითად ბიზნეს თუ გონია, რომ მოვიდა და თქვა, რომ მე წავედი პოლიტიკიდან. და წავიდა იმისთვის, რომ დარჩენილიყო პოლიტიკაში. და აი ამ მარიონეტების ხელით, რასაც ახლა აკეთებს, აქ მისი პასუხისმგებლობა არ არის. ან ეს პასუხისმგებლობა პერსონალიზირებული არ იქნება, ძალიან ცდება. ძალიან ცდება.